აბა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. ჩვენი მხსნელები, რომლებიც ძალიან კარგად მუშაობენ და ერთ-ერთი გამორჩეული მხსნელები არიან. და თიშის ფრენბურთი და იქეთ არის ღია ჩოგბურთის კორტი, საკალათბურთო. ესეც ის არის. ძალიან ხარისხიანი საფარია ერთიც და მეორეც, ეს ნოლექსი. მაგარი ადგილი. ისე მოემზადეთ ჯარში, რომ პლეი-ოფში გადავიდეთ. აქვეც მოგეთ. აბა წარმატებები, კარგი. მადლობა ძალიან. მადლობა ძალიან. მთლიანად შენ. მადლობა. კარგად, კარგად. მადლობა, მადლობა, კარგად. ეს საგარეო ხო? ეს სავარჯიშო. აჰა.